უართულებრა არ გამოვასო გამგეობა ბაბა გამდერო ვეხვეწებოდა გასხო ამოვიდო აკეთე დაგვაცხადე გულად მე შენსაც არ ვიცი, აბა. ნახოთ. აი, თავრობა მაქ არის, სად წაიღონოთ ეხამ. თვითონ გითხრეს რომ დაწახვიდეთ? თავრობა. აა და მე ამ ჩინ მიდიო. ზალით, ზალით. ასე გარავრობა. არიცოდით რომ სოფლე არაფერი არ. არა, იმას რო ვიცოდოთ აქ ამდენ ბავშვი როგორ მოიყვანება, აბა. რა რაც. რამდენი ოჯახი ცხოვრობს? ხუთი. საგარეჯო რაიონიდან აქ რამდენი ხუ 20 დღე ფეხს ხარ მოსულვარ აქათ. ჰონდა კონდეს ოჯახსაც ამოღებული ერთი თვის გული თუ ეგრე არ შეიძლება როციონი პირველი თავარ აქ მოსულვარ და არც სადგილი არ იცი სადაც არიან სად უნდა გავხშოს და არ უნდა გავხშოს ესეც არის და დილა ადრიან უნდა წავიდეს აქედან ხვარი ჩვენც იქნებით მერიაც იქნება ხალხიც იქნება და გიჩვენეთ გზა სად უნდა წაიყვანოთ თქვენ ახლა დააორგანიზეთ რომ წემსები იყოთ რომ ამათ მიაქციოთ ყურადღება დაურეკეთ ის ნამიკაც მოიყვანეთ ადგილი ნანახია გადაიყვანეთ დილა ადრიან აქედან ეხლა ჩამოიყვანეთ დააბინავეთ ანუ დავითვალოთ რამდენია რომ დაეტევა თუ არა თქვენი არ გჯერა რო გვეუბნებთ 1500-იაო ამიტომ დროულად ჩამოიყვანეთ წემსები სადგილზე იყო როგორც კი რიჟირაჟი იქნება უნდა გახვიდეთ აქედან რა შევხვდით ჩვენ მოსახლეობას ახლა ვიმყოფებით მთაში სადაც არის ჩამოსული ფარები გარკვეულ ადამიანებს ჩამოყვანილი ყავთ და გასამრჯელოს გამო დააყენეს აქ მოსახლეობის ათიბებზე და საძოვრებზე და ხალხის ხარჯზე შოულობენ ფულს ამას შესაბამისი რეაგირებაც მოყვება სამართლებრივი და ამასთან დაკავშირებით გამოძიებაც არის დაწყებული თაღლითობის ფაქტზე საძოვრებიცა ათიბებიცა ახლა ეს ხალხი რომ ამოვიდეს რა უნდა მოთხოვოს აქედან, რა უნდა წაიღოს, არაფერი. უნდა ვიყიდოთ, საიდან ვიყიდოთ? აი ეს ქონდა საშუალება. ყველა მიცეს, ყველა სოფლელი ხალხია, მუშაობს რომ რაღაცა გააკეთოს. მუშაობაც არ არის, აჰა, ჩვენი. აქედან დავიღოთ და რაღაცა გავაკეთოთ. ეგეც არ დარჩა.